ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში სამეგრელოს რეგიონში ლოკოკინების ფერმა გაიხსნა. ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალ ხიბულაში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ლოკოკინების ფერმა ნადი გრუპის სახელმწიფოს დახმარებით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში აშენდა. ფერმა წელიწადში საშუალოდ 50 ტონა ლოკოკინეს ხორცსა წარმოებს. პროდუქციის რეალიზაცია საექსპორტო ბაზრებზე ძირითადად იტალიაში ხდება, ასევე იგეგმება ადგილობრივ ბაზარზეც გასვლა. ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ტრადიციული დარგების მიღმა საქართველოს მთავრობის მიერ დაფინანსებული აგროპროექტის ფარგლებში დაფინანსდა და გაკეთდა ლოკოკინების ფერმა. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ფერმა თავისი შინაარსით საკმაოდ კაპიტალდევატია, ამავე დროს არის შესაძლებლობა მთლიანად მის მიერ წარმოებული პროდუქცია გავიდეს ექსპორტზე. აღნიშნულ ფერმაში ხდება 50 ტონა ლოკოკინეს ხორცის წარმოება, რომლის ექსპორტი ძირითად შემთხვევაში ხდება იტალიაში. რეგიონის პოტენციალი არის საკმაოდ დიდი, განსაკუთრებით ახალი მიმართულებებით, ამიტომაც ჩვენი მხრიდან იქნება საკმაოდ დიდი მხარდაჭერა და მოუწოდებ რეგიონში ცხოვრებ ყველა მოსახლეს, შემოუერთდნენ მსგავსი ტიპის აქტივობებს. ჩვენი ფერმის მოწყობის იდეაც იმაში მდგომარეობდა, რომ მთელი ეს მოყვანილი მოსავალი გავიდეს ევროკავშირის ქვეყნებში. ვაპირებთ ჩაერთოს ამ ბიზნესში მოსახლეობა, წვრილი ფერმერები, რომელსაც ჩვენგან ექნებათ ხელშეწყობა და დახმარება.